გამარჯობათ, მე ვარ მარიამი და დღეს მე მინდა გესაუბროთ დედამიწაზე. დედამიწაზე ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, რადგანაც ჩვენ კვლით ნაგავს იქ, სადაც არ უნდა დავყაროთ. ეს ნაგავი ხვდება ოკეანეებში, ასევე გვიბინძურებს ჰაერს და იგი არის გლობალური დათბობის წინაშე. ასევე გამონაბოლქვის გამოც ჩვენ გვიბინძურდება ჰაერი. და დღეს მე მინდა გესაუბროთ გლობალურ დათბობაზე, ხანძრებზე, ტყეში, გამონაბოლქვეს და ოკეანეების დაბინძურებაზე. ტყეში ხანძრის გაჩენას აქვს ბევრი მიზეზი, მათ შორის არის კოცონი. და თუ ჩვენ უყურადღებოდ დავტოვებთ კოცონს, მისი ნაპერწკალი შესაძლოა გადაეშვას გამხმარ ტოტებზე, შემდეგ მოედოს მთელ ტყეს და დაიწვას იგი. ასევე თუ ჩვენ მას ბოლომდე არ ძევობთ, მოხდება იგივე. თუ ჩვენ დავყრით ნაგავს იქ, სადაც არ უნდა დავყაროთ, ჩვენი ნაგავი გადაეშვება პირდაპირ ოკეანეში და თევზებისთვის საცხოვრებელი ადგილი იქ შეუძლებელი იქნება. იქ ვერანაირად ვერ იცხოვრებენ, ამიტომაც მათი პოპულაცია შემცირდება, ანდაც სრულად გაქრება. ვფიქრობ და ასეც არის, თუ ჩვენ ნაგავს არ დავყრით და ვიმოგზავნოთ იმ ტრანსპორტ, რომელსაც გამონაბოლქვი არ აქვს, ჩვენ გადავარჩენთ დედამიწას გლობალური დათბობისგან. ასევე მათ ეგნება სუფთა ჰაერი, სადაც ჩვენ მშვენივრად ვიცხოვრებთ.